ვატო სურგულაძე იმყოფება ჩემთან ერთად ახლა სტუდიაში ლელოს საქართველოსთვის წარმომადგენელი ის თბილისის საკრებულოს წევრია ამავდროულად ბატონო ვატო მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მე აღნიშნე რომ თქვენ ხართ საკრებულოს წევრი ამ საკითხზე მაქვს კითხვა მაგრამ მინდა რომ წერტის გამზირის თემასაც შევეხოთ აუცილებლად აი მაგალითად ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია რომ გაზის მილი დაზიანდა სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს რის გამოც ავარიულად შეწყდა ადგილზე გაზის მიწოდება გავრცელდა ინფორმაცია რომ ეთი ქუჩების გადაკეტვაც მოხდება, მოკლედ საკმაოდ ისეთია პრობლემა, რომელზეც აქვთ მოქალაქეებს შენიშნები და რაც თავარია მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მისი დროული გადაწყვეტა. აი თქვენი კომენტარი რა არის ამ საკითხზე, როგორც საკრებულოს წევრის, რომელიც აკვირდება თბილისში, აი ესეთ რთულ უბნებს მათ შორის. არაპროფესიონალიზმი. აი როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება გადაჭრა გაზის მილი? ესე იგი, შენ წინასწარ არ შეისწავლე, არ იცი როგორია დაქსელვა, სად გადის ეს გაზის მილი. იგივე ხდება წყალსადენის მილებზე, როდესაც აკეთებენ რაღაც სარეაბილიტაციო სამუშაოებს ატარებენ და ამ წყლის და გაზის მილებს პრაქტიკულად აზიანებენ და ამის წინ ერთმა თქვა რომ სახში რემონტი არ გაგიკეთებია თუ კი სახში რემონტს რომ ვაკეთებ შეიძლება ერთი ოჯახი შეწუხდეს ან ორი მთელი ქალაქია შეწუხებული ამითი აი აქ ეს უნდა იყოს ძალიან დახვეწილი ძალიან ზუსტად დაწერილი გეგმა რომელ თვეში რა გაკეთდება უნდა კონდეთ გეგმა როგორი დაქსელვა სად გადის გაზის მილი სად გადის წყალსადენი სად გადის ინტერნეტის ქსელები აი ეს არის არაპროფესიონალიზმი ზუსტად ის ხალხი ვინც ასრულებს და ვინც აკეთებს ამას აი ამათი არაპროფესიონალიზმი და რა თქმა უნდა გადაბრალება იმათ მაარიცოდენო აბატია და ვინ შეარჩია ეს კომპანიები ვინ ჩაატარა ტენდერი ვინ არ განახორციელა ყოველ თვიური არა შეიძლება ყოველ კვირეული კონტროლი რა ხდება ამ მიმართულებით უსაფრთხოების საერთოდ არაფერი არ არის დაცული რამდენმა ადამიანმა ერთი ორი შემთხვევა რომელიც ძალიან ბევრმა ადამიანმა ტრავმა მიიღო რამოდენმე მანქანა ჩავარდა შესამას თხრილში უსაფრთხოც არ არის, რასაც აკეთებენ და პროფესიონალზე არ საუბრობ. და გამართლება საქართველოში არ არისო შესაბამისი რაოდენობა პროფესიონალების. ვერც იქნება, ვერც იქნება, იმიტომ რომ ახალგაზრდები გარბიან ქვეყნიდან 2020-დან 2028 წლამდე მარტო ამ 75000 ადამიანი 22-დან 29 წლამდეა გასული ქვეყნიდან. ამთავრებენ და მიდიან იმის ნაცვლად რომ გავაჭეროთ ქვეყანაში და უნიშნოთ სტაჟირება, ფასიანი სტაჟირება ჩაუტარდეთ, რადგან ძლელოს უსაუბრობთ და ეს ხალხი იქნება ის ვინ შეასრულებს ამას. ამიტომაც ეს არის არაპროფესიონალურად გაკეთებული სამუშაო და ამაზე პასუხისმგებელი არის ის დამქირავებელი და ის შემჩევი და მე სულ გადაბრალება და მე ნიჩაბს ხელში ავიღებ და გრეიდერზე დავჯდები. არასერიოზულია. შენ რო ხარ ქალაქის მერი, შენ უნდა მართავდე და არა ნიჩბით და პნევმოჩაკუჩით დადიოდე ქუჩა-ქუჩა. მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი თქვენი საუბრის შემდეგ, რომ წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის პარალელურად მერი ავრცელებს ინფორმაციას, რომ შეიზღუდება გამზირის მკვეთ ქუჩებზე გადაადგილება ეტაპობრივად, მათ შორის საბაძის, ფიფიას, გორის, ბათუმის, ფოთის, ბაგრატიონის, ევდოშვილის, კედიას, ვანის, ბაქრაძის, სამტრედიის ქუჩებზე, საუბარია საავტომობილო მოძრაობის მონაცვლეობით შეზღუდვაზე. ბატონო ვატო და საკითხი რომელსაც მე შევეხე ეს ეხება საქართველოს ჯანდაცვის სისტემის კვლევას ვფიქრობ რომ აუცილებელია არის ეს თემა გარკვეულწილად მტკივნეული ხო აი პატარა ქვეყანა საქართველო რაღაც ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჯაჭული მაგრამ მე ვფიქრობ რომ თუნდაც ასეთი კვლევების შემდეგ ანუ შეუძლებელია რომ აი საფუძვლიანად არ გაიხსნას ეს თემები რეალურად რასთან გვაქვს საქმე ქართული ჯანდაცვის სისტემაში და ფრანგებმა დაწერეს ამის შესახებ, რომ ჩვენ გვინიშნავენ ძვირ და შეუსაბამოდ ასევე მედიკამენტებს. ეს კვლევა არის ჩატარებული 2022 წლის თებერვალში და ამ კვლევის მიხედვით ყველა მოქალაქე, ვინც გამოიკითხა საქართველოში ჯანდაცვის სისტემის მიმართ სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, პრეტენზიას ასახელებს და ამავდროულად ინფორმაციას აწოდის. ანუ აქ საუბარია ჭარბად დანიშნულ ძვირადღირებულ და შეუსაბამო მედიკამენტებზე და ყველა ჩამოთვლილი ნიშანიო აღნიშნულია კორუფციის ძალიან დიდ ეჭვებს აჩენს პრეტენზიები სახეზეა პაციენტისა და ექიმის კომუნიკაციის საკითხებზეც. აი რითი თქმა შეგიძლია ამ თემასთან დაკავშირებით რა არის მთავარი პრობლემა? ალბათ 2023 წელიც რო იყოს გამოკვლეული გაცილებით კიდევ უარეს შედეგებს მივიღებდით, მაგრამ მე უბრალოდ არა მაქვს საშუალება ვერ გავეცანი ამ კვლევას სრულყოფილად უბრალოდ ის ამონარიდები რაც
მას მიგეშია. ხო, ამის საფუძველზე ცოტა რთულია საუბარი. თუმცა ის სიტუაცია, რაც ხდება საქართველოში და ჯანდაცვა ყოველდღიურად, პრაქტიკულად ყოველდღიურად უკან და უკან მიდის. და ადამიანები უკვე ძალიან მარტივ პრობლემების შემთხვევაში და მარტივ არც ისე რთულ დაავადების შემთხვევაში ცდილობენ უცხოეთში გავიდნენ. ეს არის თურქეთი, გერმანია, ისრაელი, ძირითადად ავსტრია, სადაც მიდიან ჩვენი მოქალაქეები. აი ეს არის ზუსტად საგანგაშო. ის რომ უამრავი შემოიტანეს, უამრავი ლიმიტები, ეს იქნება გადახდა, თქვა DRG სისტემა, ეს იქნება რეფერენტული ფასები მედიკამენტებზე და ამით ცდილობდნენ, ვითომ ფასები დაეწიათ მედიკამენტებზე. ნებისმიერი ლიმიტირება, რეფერენტული ფასები კარგია იმ ქვეყანაში, გერმანიაში, სადაც 85% მთელი მედიკამენტების მოხმარებას იხდის ან სახელმწიფო დაზღვევა კრანკენკასები, ან იხდის კერძო დაზღვევა. ჩვენთან, როდესაც სახელმწიფო არც ისე დიდ პროცენტს ფარავს მედიკამენტების გამოყენების, რეფერენტული ფასების შემოღებამ რა გამოიწვია? რომ ბაზარზე დარჩა საკმაოდ საეჭვო ხარისხის მედიკამენტები, ხარისხიანი მედიკამენტები ევროპაში, ჩრდილოეთ ამერიკაში, დამზადებული ბაზრიდან გავიდა, იმიტომ რომ ის მარჟა, რაც დარჩათ მოგების, არის ძალიან მცირე. რეფერენტ ფასებს რო ვაკეთებ, შენ საბაზრო ფასებიც უნდა გაითვალისწინო და გაჩნდა შავი ბაზარი. აი შეგიძლიათ ვაგზალთან არსებული ეგრეთ წოდებული აფთიაქების რიგი არსებობს ბაზაზე. ნებისმიერ მედიკამენტს, რასაც ქსელში ვერ ნახავთ, შეგიძლიათ იყიდოთ და საკმაოდ მაღალი ფასებით. და არ ვიცი ის მედიკამენტი როგორ ინახებოდა, რა პირობებში ინახებოდა, როგორ არის ჩამოტანილი, რამდენად ხარისხიანია, თუმცა რამდენად ნამდვილად არა კონტრაქტულია, არამედ რეალურად იმ კომპანიის წარმოებულია. აი ეს გამოიწვია ნებისმიერი ლიმიტირება მედიკამენტების, ზე პრობლემა იქნება. ნებისმიერი რაღაცა ბიზნესი მაინც იპოვის გამოსავალს ან გავაბაზრიდან და იგივე მოხდა მოლდოვაში, იგივე მოხდა ყაზახეთში და ჩვენ ვერ გავითვალისწინეთ ეს მომენტი და 40%-ით დაიკლებს მედიკამენტები. 10%-ითაც არ დაუკლია მედიკამენტებს. ამის წინ გამოაცხადეს, რომ 40%-ით დაკლებული მედიკამენტები. მე გავაგზავნე როგორც დეპუტატმა შეკითხვა, რის საფუძველზე დაადგინეთ, რომ 40%-ით არის დაკლებული მედიკამენტების ფასები. რა კვლევები ჩატარდა, რა ალგორითმები გამოიყენეთ, რა მიდგომები ამაზე პასუხი ვერ მივიღე უკვე მეორე თვეა სამწუხაროდ. ამიტომაც ის პოლიტიკა, რომელსაც სახელმწიფო ატარებს, ესა სუფთა პოპულისტებს გააჩნია, მიდის იქამდე, რომ სამედიცინო მომსახურება, მედიკამენტები ხარისხი ვარდება და აი როგორც არ მგონია სიტყვა, ნახეთ, ოქსიმორონია, დაბალი ხარისხის წამალი, დაბალი ხარისხის მედიკამენტი. ესეთი ცდება არ უნდა არსებობდეს. მედიკამენტი უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ უმაღლესი ხარისხის და ამისთვის ქვეყანაში არაფერი არ ხდება და ამ ფასების ზედაზღვარის შემოღებამ ხო ნახეთ რაც გამოდის. საფათაშორის ბატონო, აი აქ არის ესეთი ჩანაწერი ამ კვლევაში, რომ ჯანდაცვის სისტემის მიმართ უნდობლობას გამოხატავს თითქმის ყველა მოქალაქე, ვინც გამოიკითხა საქართველოში და ეს ავტორიტეტული ასოციაცია საფრანგეთის და იცით რომ საქართველოს არაერთი მოქალაქე მიდის ქვეყნიდან და რჩება საფრანგეთში, ეს არის ჩვენი სინამდვილე ამ ჯანდაცვის სისტემის გამო, რომელიც აქვს საფრანგეთს, ხელსაყრელ სისტემაზეა საუბარი მოქალაქეებისთვის და ეს ასოციაცია აღნიშნავს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ საფრანგეთში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი საქართველოს მოქალაქეების იმ რიცხვი, ის რიცხვი, რომლებიც ითხოვენ თავშესაფარს და უმრავლესობას ამ ადამიანების ჯანმრთელობის ისეთი პრობლემა ჰქონდა, რასაც საქართველოში ან ვერ მკურნალობდნენ, ან იყო უბრალოდ მათთვის არახელმისაწვდომი. ძალიან ღრმა პრობლემაა ეს გამოთახმებით. ერთადერთი სატრაბახო რო ქონდათ ეს ეგრეთ წოდებული საყოველთაო ჯანმრთელობის პროგრამა, საყოველთაო ბედნიერებას ვეძახი მანქანას. ზუსტად ამ პროგრამას, ეს პროგრამაც ვერ იმუშავებს და ვერც იმუშავებდა. იმიტომ იყო მე საბოლოოდ უდიდესი ტვირთი აღმოჩნდა. ძალიან დიდი ტვირთი აღმოჩნდა. იახ ბიუჯეტიც. სანამ აქ არ იქნება სისტემური ცვლილება, არა რაღაცა ერთი პროექტი, სისტემური ცვლილება, როგორც არის პირველადი ჯანდაცვის გაძლიერება არა, შექმნა, იმიტომ პრაქტიკულად არ არსებობს, რამოდენიმე დაწესებულება რო არ ავიღოთ. სანამ არ იქნება აი ეს იგივე კონტროლი მედიკამენტებზე. იცით ხო, რეცეპტული მედიკამენტები, ელექტრონული რეცეპტები შემოვიღეთ და უნდა იყიდებოდეს მარტო რეცეპტი. მოდით გავიდეთ ახლა და ნებისმიერ ქსელურ თუ არაქსელურ აფთიაქში შევიდეთ და მე ვიყიდი ნებისმიერ ანტიბიოტიკს, ნებისმიერ აი ტამიფლუს ანტივირუსულ მედიკამენტს ყველანაირი რეცეპტის გარეშე.
აქედან უნდა დაიწყოს აი პოლიპრაგმაზია, რასაც თქვენ იძახით, რომ ბევრი მედიკამენტი ინიშნება. ზუსტად ამის კონტროლის მექანიზმი არსებობს. ხედავ რომ ექიმი სურგულაძე მაგალითად მე ნიშნავ ძალიან ბევრ მედიკამენტს. მივდივარ, ვამოწმებ, ნახულობ რამდენად სწორად ჩანაწერი გაკეთებული, რამდენად რეალურად ესა ჭერეობოდა ამ პაციენტს ამ მედიკამენტის დანიშნა. აი ეს არის მუშაობა და ამ ეს არ ხდება. სხვადასხვა თქვენ გრიპი ახსენეთ და ეხა ვიცით ხო რა მდგომარეობა არის ქვეყანაში, ან მე მოკლედ ვისაც ვისნა ყოველას ჩემი ჩათვლით, ან უკვე გამოჯამრთელდა და ძალიან ესე რთული გზა გაიარა, ან აქ რაღაც შიში რომ რაღაცნაირად თავი დაიცვა აი ამ ვირუსისგან, რომელიც ჰაერში ტრიალებს. აი ამაზე მინდა კითხოთ თქვენი აზრი. სხვადასხვა ერთ-ერთი სამეცნიერო სფეროში ერთ-ერთი ავტორიტეტული პირის მოსაზრება წავიკითხე, რომ ზოგი ჭირი მარგებელიაო, ეს გაგვიკეთაო კოვიდმა, ჯანდაცვის სისტემა ძალიან გაძლიერდაო. ეთანხმებით ამ იდეას? სრულად არ ვეთანხმებით. ვერაფერი ვერ ვისწავლეთ. ის პრობლემა, რომ საქართველოში 17,000 ადამიანი დაიღუპა ამ ვირუსის დროს და ჩვენ კორონავირუსის დროს, COVID-19-ის დროს და ჩვენ და ბულგარეთს ყველაზე ცუდი მაჩვენებელი გვაქვს მილიონ მოსახლეზე. და პრობლემა რა იყო? ის კი არ იყო, რომ ვერ მკურნალოდნენ. არა, მედიკამენტებიც ჰქონდა, ექიმების და ექთების და მთელი სამედიცინო პერსონალის თავგამოდებული. პაციენტი გვიან მიდიოდა კლინიკაში. დამძიმებულ მდგომარეობაში, რატო? პირველადი ჯანდაცვა არ აქვს. ვერ ვისწავლეთ ჭუა და არ დავიცოთ. ეს პირველადი ჯანდაცვა აწყობა, ეს არ არის ერთი წლის საქმე. ამას დიდი შრომა ჭირდება, შრომა ტევადია. არ დავიცოთ ამის გაკეთება. აბსოლუტურად არ გაგაგვაძლიერა. არაფერი არ გვასწავლა. და რაც ეხება ამ ვირუსებს, კიდევ ამბობ, 300,000-ზე მეტი ვაქცინაა ჩამოტანილი, უფასო ვაქცინა. და ვერავითვისეთ ეს ვაქცინები. გრიპის საწინააღმდეგო, მე მაგალითად 10 წლი ვარ და ყოველ წელს ვიცრები და დიდი სიმართლე გითხრათ, პრაქტიკულად ავად არ გავხდა. მეც აცრილი ვარ. ძალიან კარგი და მიუსალ. ძალიან ცოტა გვიან. ამაზე არ აქვს მნიშვნელობა. გვიან, იმიტომ რომ არაერთი თვე ვებზოდა პრაქტიკულად ვირუსს და პროპაგანდა ჭირდება. ამას ჭირდება მოსახლეობასთან მუშაობა. ვინ არის ძირითადი აი ამ ჯარისკაცი ამ საქმის? ოჯახის ექიმი, ან ოჯახის ექიმის სოფლად. ეს სისტემა საერთოდ არ მუშაობს. და ამაშია საქმე, რომ გრიპი, სეზონური გრიპი, იმ თქვია სეზონური, რომ ყოველ სეზონზე იქნება. ამისთვის წინასწარ მზადება არის საჭირო. ჩამოვიტანეთ ვაქცინები. პროპაგანდა ამისი. არა ერთი და ორი რაღაც სატელევიზიო ვიდეო რგოლი, სარეკლამო ვიდეო რგოლი, არამედ სერიოზული მუშაობა. რატო არის საავადმყოფოები გადატვირთული, გასაკუთრებით ბავშვთა? მშობელმა არ იცის ვის დაურეკოს. მერწმუნეთ, უმეტესობა არ იცის თავის ოჯახის ექიმის სახელი გვარი, ან არენდობა მის კვალიფიკაციას. აი ამ სისტემის გამოსწორება მოგწონს იმას, რომ გრიპი და სხვა სეზონური ვირუსები მუდმივად გვექნება, მაგრამ აი ესეთი ფორს მაჟორები ყოველწლიურად არ იქნება. მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო, ვატო, დაგიმშვიდობები.